ხრუმუნჯილა და ბრმავა. ოდე ეგრე რა გიგანდაჭირო ვარ, რომ კარგად არის ჩვენი საქმე. აღები ახალმრისხოზე რაც არის მოსული და ის ძველ თახას გვედავებიან და არ დამაცადეს იმისთვის საშუალება არ მომწეს კიდე ორი წელია გამომიღამდა თვალები. სოციალური მდგომარეობა მაქვს. მომისმინეთ სოციალური, ჩემზე უკიდურესი მდგომარეობა აქვს, მთლიანად სოფელში არავის არ აქვს. არა მაქვს არც ტელევიზორი, არც მაცივარი, არც არიცხი მანქანა, არაფერი, ელექტროპრიბორი არა მაქვს. წინა კვირას იყვნენ გაგავრცხილეს. პარასკევს იყვნენ საღამოთ, შუა დღისით. როცა იყვნენ ხო გაგავრცხილეს. როცა მასების საბუთების შეკუჩება. პარასკევს არ ყოფილან, ერთი რომის იყვნენ. ვინ არის? ყველა მოიხეთმა? ხართ და მივარ. პარასკევს იყვნენ. იყვნენ გოგოებო, ვინც ხართ იმაში. მოაწერს დედამთილი ხა? ხოლე ჩავიტან და ეგ არის, გადანაწილება გაკეთებული მე ხაგერ საბუთები ყველაფერი. ეხლა თქვენ როი უნდათ მაინც ჩაგიჭრეს უკვე დენი. ჩაჭრილია უკვე დენი, კი. ხალხს აქვს თითო ოჯახს 2000, 2300, 3000 ზოგს. და ძველი დავალიანება ჩამოგვაჭრან და რაცა გვაქვს მრისხველზე ეხლანდელი სოჩიკები რაც დაგვიყენიდან იმას გადავიხდით კაცო მიმდინარე რაცა გვაქვს დამწვარდა ის ძველი დავალიანება ჩამოგვაჭრან ეგება როგორმე საიდან მოგვაწერეს ჰაერზე გვაწერეს თუ რა არის ვერ გავიგე რა შეხედება რამე თხოვნით არ მიგიმართავთ. მივმართე მე ასე მითხე სახლი გაიფორმეო და მე იმას გავარკვიოთო და სახლის გაფორმების თავი რომ მქონდეს ხო? სახლი 1000 თანხები უნდა იმ სახლის გაფორმება შვილო და როგორ უნდა გავაფორმო თო ფული არ მაქვს. ეს ადამიანმა როგორ ვერდება რა? ია ასე თვალებით გავაფორმოს ფული მაქვს მარტო. კანალიზაცია ტუალეტებს ხალხი წვიმაში ისწლის. ეს უნდა იცოდეს. ქოლერა და შავი ჭირი დაგვემართება ხალხო. მოვიდნე გაგვიკეთონ ეს კანალიზაცია. გადახდილი მაგ გუშინ გადავიხადე. არა თქოს რომ უფრო ადრე უნდა გადაგეხადათო მე რა ვიცი მე ვარ აი მაგ საკითხზე ვარ მარტო ხელა თედა ყავს ამანტყოფი შვილი მე წამლის ფული არა მაქვს მე რო გადამიჭრეს დენი რაზე გადამიჭრეს გადავედი გამგებელთან ჩვენ არ ვიცითო დავალიანება გაქვს რის დავალიანება მაქვს მე რო შევედი მან და სატყეოს კონდა დავალიანება მე შესული ვარ შიგნით და დღეს ამ საათში მე ვარ ცისქვეშ ის არის საექსპლუატაციო სამსახური ასე რომ ჩვენ ბიზნესენთან და დავალიანებებთან და მრიცხვებთან კავშირი არ აქვს. ბიზნესენს უნდა მეკითხოთ. სადაც ეს არის პოპულის გვერდში, რუსთაველის 3A. და რაც იამოვნე. ახალდაბას მე თვითონ სულ ახალი წეთის იმაში მიგდანდიყო ესე უცის ცირზე. ეს ყველა კარავინის კრეს. ის მარა მოჭახდა. მაგრამ ის ჩასწორდა და გაწესდა. მაგრამ ის აურონია შეფუძებიან ამ პოლიციის არაფერს.